მაგეფურის მოვლა შენახვა და მოგებისას დახმარების აღმოჩენა. მაგეფური ჩვეულებრივ უნდა გავაშროთ სავარაუდო მოგებამდე 60 დღით ადრე. ამასთან ახალგაზრდა, ერთნაყოლი, გამხდარი და მაღალპროდუქტიული ფურებისთვის ეს პერიოდი უნდა გავზარდოთ 10-15 დღით. ხოლო თუ ცხოველი სანაშენე კონდიციაშია, შეიძლება შევამციროთ 45-50 დღემდე. თუ ფური თავისით არ შრება, მას ხელოვნურად აშრობენ. ამისათვის ულუფიდან ამოიღებენ წვნიან და კონცენტრირებულ საკვებს. ამცირებენ ულუფის საერთო ყუათიანობას. ცხოველი გადაჰყავთ ერთჯერად წველაზე და სხვა. ღრმად მაგეფურის საკვები უნდა იყოს კეთილსაიმედო და ხარისხიანი. ულუფაში უნდა შედიოდეს მაღალი ხარისხის მარცვლოვან პარკოსანთა თივა, სილოსი, ძირხვენები და კონცენტრირებული საკვები. ულუფაში შემავალი სხვადასხვა საკვების რაოდენობა და ურთიერთშეფარდება ულუფის სტრუქტურა. დამოკიდებულია ფურის ცოცხალ მასასა და კონდიციაზე, ნაკვებობაზე, აგრეთვე მეურნეობაში სხვადასხვა საკვების საშუალებების არსებობაზე. დაუშვებელია დაობებული საკვების 3.9-ზე ნაკლები pH-ის სილოსის ან 5.4-ზე ნაკლები pH-ის სენაჟის, აგრეთვე უცხო მინარევებით დაბინძურებული ნებისმიერი სახის საკვების მიცემა. გაშრობის შემდეგ ცხოველი უნდა ვკვებოთ დღეში მინიმუმ 3-ჯერ. კვებათა შორის პერიოდი კი უნდა იყოს თანაბარი. წყალს მაგეფურს აძლევენ ნებაზე. მნიშვნელოვანია, რომ ზამთარში წყლის ტემპერატურა არ იყოს +10, +12 გრადუსზე ნაკლები. ულუფის შედგენა ხდება ფურის ცოცხალი მასისა და მომავალ ლაქტაციაზე მოწვლის რაოდენობის გათვალისწინებით. ამასთან, საერთო ყუათიანობის მიხედვით, საკვები ერთეულით ან ენერგეტიკული საკვები ერთეულით დაბალანსებასთან ერთად, მნიშვნელოვანია ერთ ენერგეტიკულ საკვებ ერთეულზე მოდიოდეს 105-120 გრამი მონელებადი პროტეინი, 7 გრამი კალციუმი, 5 გრამი ფოსფორი და 40-50 გრამი კაროტინი. ასევე აუცილებელია ულუფაში შაქარპროტეინოვანი შეფარდების ნორმის დაცვა. კერძოდ, ყოველ 100 გრამ პროტეინზე უნდა მოდიოდეს 80-120 გრამი შაქარი და 100-200 გრამი სახამებელი. მაგემშრალი ფურის ულუფის შაქარპროტეინოვანი შეფარდება ოპტიმალურად ითვლება, თუ ის ახლოსაა 1:1-თან, ხოლო კალციუმისა და ფოსფორის 1.3-ი 1.8-თან. სუფრის მარილი და მინერალური საკვები, მონოკალციან დიკლაციფოსფატი, ცხოველს უნდა მიეცეს ნებაზე. შრალობის პერიოდში ფური უნდა უკვებოთ ისე, რომ მისი ცოცხალი მასა გაიზარდოს 10-12%-ით. იმ შემთხვევაში, როდესაც მაკეობის ბოლო თვეებში ფურის ულუფა სათანადოდ არ არის დაბალანსებული, ან მისი საერთო ყუათიანობა ჩამოუვარდება ორგანიზმის მოთხოვნილებას, დაბადებული მოზარდი იქნება სუსტი და დაავადებებისადმი ნაკლებად რეზისტენტული. ნაყოფის ნორმალურად განვითარებისათვის დიდი მნიშვნელობა აქვს მაკემშრალი ფურის აქტიურ მოციონს, რომლის ხანგრძლივობამ ბოლო 20-30 დღის განმავლობაში უნდა შეადგინოს სულ მცირე 2-3 საათი დღეში. დადგენილია, რომ ფურის მოძრაობის შეზღუდვა იწვევს ნაყოფის ცოცხალი მასის ზომაზე მეტად გაზრდას და როგორც წესი ხდება გართულებული მშობიარობის მიზეზი. მაკეცხოველის არასრულფასოვანი კვება და ცუდი მოვლა შენახვის პირობები ზრდის გართულებული მშობიარობის შემთხვევებს, რაც ხშირად მთავრდება ხბოს დაღუპვით. აგრეთვე იწვევს ფურის განაყოფიერების უნარის დაქვეითებას და რძეღალიანობის შემცირებას. ფურის მოსაგებად და ხსენის ასაკის ხბოს შესანახად მეურნეობაში უნდა იყოს სხვა სქესობრივ ასაკობრივი ჯგუფის ცხოველების სადგომისგან იზოლირებული სამშობიარო განყოფილება და პროფილაქტორიუმი. სამშობიარო განყოფილებაში უნდა მოეწყოს 3 სექცია: მოგების წინა, მოგებისა და მოგების შემდგომი. აქვე ცალკე უნდა იყოს ახალშობილი ხბოს განყოფილება სექცია. მოგების წინა სექციაში ფური უშობელი გადაჰყავთ სავარაუდო მოგებამდე 5-7 დღით ადრე. საიდანაც უშუალოდ მოგების წინ გადაჰყავთ მოგების სექციაში და აჩერებენ 3-4 დღე.
შემდეგ კი ძირითად ჯგუფში გადაყვანამდე 10-14 დღე ფურს აჩერებენ მოგების შემდგომ სექციაში. მოგების წინ ფურს უშობელს ეტყობა მოუსვენრობა. ის წუხს, ბღავის, ეძებს თავისუფალ ადგილს, ხშირად წვება და სწრაფად დგება. სასირცხო ბაგეებიდან გადმოდის ლორწოს მაგვარი წელვადის სითხე. დაუბმელად შენახვისას ცხოველი ცდილობს მოშორდეს ნახირს. მას ეწყება ჭინთვები, რომლის ხანგრძლივობა დაახლოებით 1 წუთია, 15-25 წუთის პაუზებით. ასეთი მდგომარეობა ფურებში გრძელდება 4-8 საათი. უშობელებში კი 12 საათამდე. უშუალოდ მოგების წინ ჭინთვები ძლიერდება და უფრო ხანმოკლე ხდება. პაუზაც 2-5 წუთამდე მოკლდება. მოსაგები ფური და უშობელი უმჯობესია შევინახოთ დაუბმელად, რაც საშუალებას აძლევს მას შობიარობის დასაწყისისათვის მიიღოს მისთვის სასურველი პოზა. მოგების დაწყების განსაზღვრა ადვილია. სასირცხო ბაგეებიდან პირველი გამოჩნდება თავწყლის ბუშტი, რომელიც მალე სკდება და შემდეგ გამოჩნდება ხბოს წინა კიდურები და მასზე დადებული დრუნჩი. ნაყოფის ნორმალური მდგომარეობისას ჭინთვების გაძლიერების კვალობაზე ხბო თანდათანობით გამოიდევნება საშვილოსნოდან. შობიარობა, როგორც წესი, გრძელდება 30-60 წუთი. იმ შემთხვევაში, როდესაც ხბო მოდის არასწორად, ან მოგების პერიოდი ნორმაზე მეტად გახანგრძლივდა, აუცილებელია ვეტერინარის გამოძახება. ხბოს დაბადებისთანავე სუფთა ტილოთი ან ერთჯერადი ხელსახოცით ცხვირიდან და პირიდან უნდა მოვწმინდოთ ლორწო, ხოლო სხეული გავამშრალოთ ასევე ტილოთი, ერთჯერადი ხელსახოცით ან ნამდი. მოგებიდან 10-12 წუთის გასვლის შემდეგ ფური დგება და იწყებს ხბოს ლოკვას. ეს ააქტიურებს ახალშობილის სისხლის მიმოქცევის სისტემას და დადებითად მოქმედებს მის ორგანიზმზე. გარდა ამისა, ლოკვისას ნერწყვთან ერთად სანაყოფეს სითხის გადაყლაპა ასტიმულირებს ფურის საშვილოსნოს მომყოლისაგან განთავისუფლების პროცესს. შემდეგ ჭიპლარზე მუცლიდან 6-12 სანტიმეტრის დაშორებით უნდა შემოვაკრათ წინასწარ გადეზინფექცირებული კანაფი ან უბრალოდ ზაფი. ზედმეტი ნაწილი მოვაჭრათ მაკრატლით ან ბასრი დავით, ხოლო სხეულზე დარჩენილი ჭიპლარი დავამუშაოთ იოდის 2-3%-იანი ნაყენით ან სხვა სადეზინფექციო საშუალებით. გართულებული მშობიარობა უარყოფითად მოქმედებს როგორც ფურზე, ასევე ხბოს ჯანმრთელობის მდგომარეობაზე. ფურებში აღინიშნება მოგების შემდგომი გართულებები, მომყოლის შეჩერება, დროებითი უნაყოფობა და სხვა, აგრეთვე სარძეო პროდუქტიულობის და სამეურნეო გამოყენების ხანგრძლივობის შემცირება.
ახალ შობილს დაბადებიდანვე უაქტიურდება წოვის რეფლექსის აღმძვრელი ნერვული ცენტრები. ამის გამო ის წამოდგომისთანავე დაიწყებს დედის ცურის ძებნას და შეეცდება კერტის პირში ჩადებას. ხბოს მიერ დედის ცოვა არ არის სასურველი. ვინაიდან ფური ეჩვევა მას, მოცილების შემდეგ კი მწველავს არ ემორჩილება და ძნელად იძლევა რძეს. ამის გათვალისწინებით, ფური უნდა მოწელოთ და ხბოს თბილადვე დავალევინოთ დედის პირველი ხსენი ერთჯერობაზე არაუმეტეს 0.7-დან 1 ლიტრამდე. პირველი 2-3 დღე ხსენი უნდა მივცეთ 3-4 ჯერ მაინც. ხსენის, შემდგომ კი რძის დღიური ნორმა უნდა განისაზღვროს მოზარდის ცოცხალი მასის გათვალისწინებით. კვების ნორმების ცნობარის დახმარებით. მნიშვნელოვანია ხსენის რძის ტემპერატურა არ იყოს სხეულის ტემპერატურაზე ნაკლები. წინააღმდეგ შემთხვევაში არსებობს დიარეას განვითარების მაღალი ალბათობა. ბოლო პერიოდში სამეცნიერო პუბლიკაციებში გამოჩნდა განსხვავებული მოსაზრება, რომლის თანახმად, მეცნიერთა რეკომენდაციით, მოგების პირველი დღეები ხბო გამოვზარდოთ დედის თავისუფლად წოვების პირობებში.